დღეს ამოვიღებთ ნამდვილ აჭარულ თაფლს, ოღონდ ბზიკი არ გეგონოთ, ფუტკარი ვარ. პირველ რიგში ჩავიცვი გაბრაზებული ფუტკრებისგან დამცავი სამოსი, რომ თაფლის მოპარვის დროს არ დაგვგვინონ. ეხლა ვანთემთ კვამლს და მერე უნდა შევუშვათ სკაში და ამოვიღოთ ნამდვილი აჭარული თაფლი. კვამლი მზად არის, ეხლა გავხსნით სკას და ამოვიღებთ თაფლს. კვამლის მიცემის პროცესში ფუტკრები ფიქრობენ, რომ ბუდე უნდა დავატოვებინოთ. იმარაგებენ ჩიჩახში დიდი რაოდენობით საკვებს, ანუ თაფლს 3-4 დღის სამყოფი. ხმასობაში მუცელი გატენილი აქვთ და მერე ვეღარ იკბინებიან. ხო და აი გამოსულა კუთხეში უკვე აუშენებია. ეს ძირითადად არიან მუშა ფუტკრები. აი მიკბინა უკვე. იმარაგებენ ჩიჩახში დიდი რაოდენობით საკვებს. What? სკიდან ამოვიღეთ ფალაყას და ეხლა აქედან მივიღებთ უკვე თაფლს. ეხლა ფიჭიდან ვიღებთ თაფლს. ეხლა კონტეინერი ცოტა ახლოს. მოდით გავსინჯოთ ჩვენი ხელით ამოღებული თაფლი..